დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Clash Royale-ს სამჯერ დაბალი ფასის მქონე პერსონაჟები და ვნახოთ სამიდან რამდენჯერ მოვიგებთ. ძირითადად გამოვიყენებ გობლინებს და სკელეტონებს, იმიტომ რომ ცოტა ელექსირი უნდათ და ნუ მრავლად არიან Clash Royale-ში. სანამ ვიდეოზე გადავალთ, დაალაიქეთ და გამოიწერეთ და ეხლა კიდე დავიწყეთ. დღევანდელ ჩვენს შემადგენლობაში ღამურები არიან სკელეტონები, სკელეტონების არმია, დაცვა სკელეტონები, Fireball-ი, ბომბერი, Spear Goblin-ი და ეს ვიღაცები. Nice. დავიწყეთ ჩვენი პირველი მეჩი და რა განლაგება გვაქვს ვნახოთ. მოდი ეს გავუშვათ პირველი ისრებს რო ისვრის და ხალხო ჭრიჭინების ხმა არ შეიმჩნიოთ, ბუნებაში ვზივარ და იქ ვიწერ ვიდეოებს ხვაზე ხართ რა. დიდი ალბათობით ეხა ავიღებთ. აუ ჩემი მინა ბარბარიანები დაგვისვეს. ოპა, დიდი ალბათობით ვიტეხავ ეხა და მგონი ვიტეხავ. აუ ვერ გავტეხე ეს ბომბერი დარჩა, მაგრამ ვერაფერს ვერ იზავს ჩემი. სკელეტონების არმია დაუსვათ ვალკიერს, გამანადგურებს, მაგრამ მაინც დაუსვათ. ცოტა შევაკავებთ მაინც და ეს დებილი ეხა ესვრის ჩემი კაი. აგერ გზა თავისუფალი არის, გობლინების დაუსვათ და მინი პეკა დაგვისვეს. მაგარი დარხეული არა მაქვს, გადავრჩი და უეჭველი ვიტეხავთ, გავტეხეთ აბა. ეხა ისინი მეფესთან გადადიან, აქ ჯობია ეს მშვიდისწრიანი ვიღაც დაუსვა, იმიტომ რომ შორიდან გამესვრის და ბარბარიანები, რომელიც გადაგვივლიან. ეს ბარბარიანები რაღაც ჯოხით თუ ბოძით თუ რაღაც გამომექცა და ლამის გამიტეხეს, მაგრამ დაირხათ უეჭველი დიდი ალბათობით სკელეტონი საწავიდა საწოდავი. სკელეტონების არმია! ოპა, ძალიან კაი და ფიქრობ, რომ ყველა მომიკლეს. ნაის! დარხეული მაქვს, იმიტომ რომ აი მე კიდე დამისპაუნეს, რამ ხელა გოლიათი. მედია ჩემი ჭინკები მოკლავენ. და ბარბარიანების დამისპაუნეს, ბიჭო, იმენა. ხო მეთანხმებით? ხო პრობა. მაგრამ 30 წამი დარჩა. დიდი ალბათობით მოკლავ ამ ვიზარდს ვერ ვიტან. მენე გამინადგურა ძმამ სკელეტონები და всё, მოვიგე. აუ, საწავიდა ძმა. აი მე. თავდება ჩვენი პირველი ხელი და დიდი ალბათობით მოვიგებ, იმიტომ რომ ჩემი სკელეტონები შეჩერებენ. 5 წამი დარჩა. ვაიმე. 3, არ, всё, ეგა. მოვიგე აბა რა. ვიცოდი. შევედით ჩვენს შემდეგ მეჩში, სადაც მგონი რომ წავაგებ. წინახში გამიმართლა, იმიტომ რომ ბანძი რაღაცეები ვთამაშობ. დავასპაუნოთ და ჰოგ რაიდერი დაგვისპაუნეს, აგერ ბარბარიანები და მგონი გავანადგურეთ ჰოგ რაიდერი, იმენა მოვიშორეთ და ესენი ხა დაგვჩნენ. გობლინების დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ შორიდან წააყრიან და დიდი ალბათობით ამასაც გავტეხოთ. ჩემი ყაი ნახე რამდენი მიდის, ვაიმე. დაჟე უკან, აუ, ჩამიგდეს ფაირბოლები, მაგრამ დავიკიდოთ. აგერ ჩვენი მშვილდისრიანი ტიპები გავაყოლოთ აგერ სკელეტონები და ოდნავ რამეს მაინც გააკეთებენ. რაც გამოგვედგება ჩვენს და აგერ ჰოგ რაიდერი დაგვისპაუნეს, მაგრამ ეს არმორიანი სკელეტონები დავსპაუნოთ და მოკლათ. ჩვენი ბომბერი დარჩა, ისვრის და აუ, ამის მაგრა მეშინია, ჩემი კაი. გამოგვექცევა და არა, გადავრჩით. ვერ მიიტაყა. ოუ, რა ფაითი მოიხო და აიღეს. ჩვენი ერთი ბაზა აიღეს, კი არა და ერთი ციხესიმაგრე თუ რაღაცა. დავიკიდოთ, აგერ ვიზარდი დაგვისპაუნეს, რომელიც ძალიან ცუდი არის და მინი პეკა გადაგვივლის უბრალოდ. და პირველი წაგება სამწუხაროდ. So sad. ჩვენი შემდეგი მეჩი იქნება სასწაული, იმიტომ რომ მოვიგებთ სიზმარში. და აგერ დავასპაუნოთ და ჩემი კაი მინი პეკა დაგვისპაუნეს. ხო არ მიღადავები, ვაიმე, ეგ უნდა დავიცოთ, ორი დარხეული მაქვს, მაგრამ არმიას ვერ შეაჩერებს ერთი მინი პეკა. რა თქმა უნდა, ძალიან კაი. და აგერ ეს რაინდი მოდის, მაგრამ სპირ გობლინები აუცილებლად შეაჩერებს მაგას. იმენა შეაჩერებს. აუ, ეს ჩემი კაი კიდე გამოგვექცა, გამომექცა, ანუ ვერაფერი ვერ გავს ფიზიკურად და გამიტეხეს, კი არ და დამიზიანეს უფრო სწორედ, მაგრამ ჩვენმა ღამურებმა მოიშორეს, აგერ ვიზარდი მოდის, ძალიან საშიში არის, მაგრამ იმედია ჩვენი ბომბერი სკელეტონი შეაჩერებს და ვერ შეაჩერებს და მინი პეკაც დაშე, მაგრამ არმიას ვერ გამომკლავდება კიდევ ერთხელ. ლაიქ. აუ, ეს უკვე რამდენჯერ დაასპაუნეს, უკვე ნერვე მეშლება, მაგრამ გობლინები დგანან აქ და შეაჩერეს. კიდე კაი, მაგრამ ეხა მომიკლავენ და სკელეტონებსაც მიაყოლებენ ზედ. So sad. და იმენა ევოლუციანი ვიზარდი და მინი პეკა მოდის და დარხეული მაქვს იმენა პირდაპირ მნიშვნელობით. ჩემი კაი.